Dilan şu idabıysa sakartvelo, ninu tarostiyashvili shemogvirtda, imitom rom chartvaze iqo, mogexseneba da gamoiktsa akhla chventan. Kai gogokhar, lamazis da qolapheri akhla. Rato movida ese chkarchkara, imitom ro gvinda vi zamtris modaze visaubrot. Khona visodet rogor gamoviqure. Sezoni iqeba. Da maqorebels unda mivtsert rchavebi masan dakavshirebit, tu rogor unda gamoviqurebone zamtris periodchi da. რა თქმა უნდა, გჭირდება ამ შემთხვევაში პროფესიონალის დახმარება. და დღეს თქვენ კარგად იცით ის არ არის ჩვენი სტუმარი, მინდა სტუდიაში მოვიწვიო. მოდის ექსპერტი დალი ჩიტალაძე, რომელიც როგორც ყოველთვის შესანიშნავად გამოიყურება. მომიყვანეს ზამთრის დალი ქიმიდა ჩვენთან. მოდი ზამთრის ლუქი. ნუ ზამთრის ლუქი. ქურთუკი ჩავიცვი. ოდნა აი აქ იდექი ჯერ არ დაჭდე. შეტრიალდი, შემოტრიალდი, ესე იგი ფერები, ფორმა, ფეხსაც მის ჩარდი, ეს ყველაფერი დავიმახსოვროთ. წელსახვევი, ქალურობის ხაზგასმულად. უნდა გვითხრა, რის მიხედვით დავიდეთ მთავარ თემაზე. პირველ რიგში გვითხარი, რის მიხედვით შეარჩია ჩენი დღევანდელი ლუქი. აჰა, დღეს უკვე ესეთი ზამთარი გავიღვიძე და ჯინაზე ვარ. ზამთარი დაიწყო, რასაც ქვია. და რა მიყვარს, ჩემი პრინციპი ხომა ზამთარში ჩაცმულობა. აუცილებლად მაცვია თბილი ქურთუკი, მაგრამ შიგნით აუცილებლად ხლად. აი მაგას ვერაფრით ვერ ვაკეთებ. როგორ ახორციელებ, რომ თან ეს რაღაცა სინაზე, რომელიც ხელს უკავშირდება არსებობს, თან არ შეგვწივდეს. ეხლა ნახე და ძალიან მიყვარს კიდე აი თან ახლა ცისფერი ძალიან აქტუალური ფერია, ძალიან ტრენდული ფერია, კი. და ცისფერთა შეხამებული კიდე, ცისფერთა ძალიან მომწონს იასამნის ფერი. მაგალითად ყავისფერთან მომწონს კიდე. და ძალიან მომწონს, როცა მწვანე დეტალია ხოლმე. ახლა რა მიყვარს ხოლმე კიდე ზამთარში, რომ არ მიყვარს ესე თბილად ჩაცმული სიარული. ყოველთვის თხელ ბლუზას და ზოგადად მაისურსაც ვიცმებ და მე ხოლმე საღამოს თუ სადმე, ახლა ყველგან რო შევდივართ უკვე თბილა, ხო არა გვაქვს ის 90-იანები რო ვიყინებოდით, ხო? აი ესე შემოიგდებ. ოღონდ ეს არ უნდა მეკეთოს. არა უშავს, ახლა ცოტა აი ეს მწვანე, ნახე როგორ ლამაზია მწვანე და ცისფერი. ფერების კონტრასტი ძალიან განსხვავებული. სვიტერია თუ ძალიან გაიყინე და ჩაიცმევ კიდეს და ასე რომ დეტალად იქნება მოგდებული დაგვაფერებს. დეტალი ხო, ძალიან მიყვარს ხოლმე მამაკაცებსაც აი ესეთი სვიტერი. ანუ ფენება ჩაცმა არის, ჭკვიანური ხო? თან სხვადასხვანაირი გამოთარში. ძალიან მიყვარს შავი ფერი მეც როგორც ყველას. აი ძალიან ხანდა კონკრეტიკაზე რო გადავიდეთ და შენ მე მომაწოდე ის ლუქები მსოფლიო ბრენდებისგან, რომელიც ძალიან მოგწონს და ასევე უნდა ვურჩეთ ჩვენს მაყურებელს როგორ უნდა შეარჩიან. აი პირველ ფოტოს ხედავ. ეს არის პრადა. ნახეთ რა მიყვარს საერთოდ პრადასი. პრადა არის ესეთი урბანული კი ესე ვეძახი. აი რასაც ქვია street style-ი, თან ხარ აი ძალიან ლამაზად ჩასმულიც ხარ, აი ესეთი აი урბანული ესეთი სიმკაცრეც გაქვს. აი ის პირველი ლუქი რაც იყო იქ ხო, ნაჩვენები, ეს იყო ესე რა, ახლა სხვა რამე ჩვენებთ. აი იქ ვაჩვენებთ. ფოტოს დაუბრუნდეთ, თუ შეიძლება მინდა ავხსნა, ხო? აი ეს რა არის? ძალიან აქტუალური და ტრენდულია, ეს რას ვიძახი? თხლად ჩაცმა, აი ჩვენ რო ვეძახით. აი ციფრიფანა ნაჯერი, გამჭვირვალე, აი ესეთი შიფონი, ოღონდ რა თქმა უნდა, შიგნით რა თქმა უნდა კოლგოტკებს ჩაიცმებთ და შემოიცვათ დიდი ოვერსაიზის თბილი ჟაკეტი, იმიტომ რომ მithumetes რო გარეთ დავდივართ და მithumet თუ ფეხით ვართ, მithumetes სისხლი მოძრაობს და ნუ არ ქცივა და ამიტომ ეს უბრალოდ გათხოვს, გაიხდი და ხარ უკვე შედობაში. შეიძლება იყოს მანტო? ა ჟაკეტი შეიძლება ამავდროულად შემდეგ ფოტოზე გადავიდეთ, მინდა რომ ყველაფერი მოვასწრო. და ტრენდულია ძალიან, აი ფერადი ქურთუკები, რასაც აი ესმე ცისფერით ვარ წარმოდგენილი. აი ესეთი ჟოლოსფერი თან ტყავი ძალიან აქტუალური. ეს არის ესეთი თბილი ტყავის ქურთუკი, რომელიც ამ შემთხვევაში მკვეთრი ფერი. ხო, მკვეთრი ფერი და კლასიკური ესეთი პეპიტას რომ ეძახით, აი ესეთი ტვიდის ქურთუკი თავისი ბეწვებით გაწყობილი. Ну, ეს არის ძალიან აქტუალური.
ორი, აი ეს აი რასაც ქვია ურბანული სტილი. უფრო ეს რგი დღეს მე გამახვილება გავაკეთე ურბანულ სტილზე, ქალაქ street style-ზე, იმიტომ რომ მოვა მე ახალი წელი მოვალ და უკვე საღამოს კაბებზე ვილაპარაკებ. აუ, აქვე ჩავე იმას ქვია, ჩავამატო დეტალი ჩანთაზე. შენ საკმაოდ დიდი ზომის ჩანთი მოხდა, აქვე დიდი ჩანთა უჭირავდა. რაღაც ამბობდი სუ პატაწუნები უკვე უჭირავთ გოგონებს. სადვარ მიხვას, იცი, ნახე, ეხა მithumetes დღე, მithumetes საქმე რომ აქვს და გამოსოლება, ნუ აი დიდი ჩანთა გინდა რა რაღაცა, ი კოსმეტიკა გინდა, სუ ამოგინა, რაღაცა ყოველთვის მიყრია ხას. აუცილებლად სათვალე და სათვალეზეც მინდა ვთქვა, რომ ძალიან აქტუალურია დიდი ფორმის სათვალეები. ну ай дидзе диди моди ესე დიდი გიყვარდა დალი ხო თქვენ სუ დიდი სატარე ხო ხა იმასაც მნიშვნელობა აქვს ხა მე არ მიხდება პატარა სათვალი იმიტომ რომ ფართე სახე რომ აქვს შენი სახის მოყარნილობით ერთხელ სათვალი ზოგადად ცალკე საუბრის თემა ცალკე გადაცემა და სათვალი სათვალი ყველა ხალხობდა დიდი ხო და რას ვიძახი რომ პატარა ჩანთა ყოველთვის რაღაც დროს მიკეთია ხოლმე ან ჩანთაში მიგდეს ესეთი პორტმანები პატარა ჩანთა იმიტომ რომ აი ხა მაგალითად მივდივარ საღამო ხო, სადმე ხა, ნუ ფეხსაცმელია ხა მაცვია ესეთი რომ საღამოსეთ შემიძლია და დღეს ჩავიცო და საღამოსეთ უბრალოდ ფეხსაცმელი ესეთი თუ გინდა შევიძლია და ამას დავტოვებ მანქანაში ან ისე და პატარა ჩანთით ვიქნები წარმოდგენა. დალი, ექსპერიმენტი გასტარება. არა, რას ვიძახ, რომ ორი ჩანთის სტარებაც ძალიან აქტუალურია და ტრენდულია. აი ჩვენ ჩანთებიც გვაქვს სტუდიაში წარმოდგენილი და ექსპერიმენტის სახით მინდა რომ ნელ-ნელა გამოვი ჯინსების აუცილებლობა და კარგო შარვალი. ეს არის ძალიან ტრენდული, წელს ისე 90-იანების ესეთი კარგო შარვალი, ეს ჯიბეები ეს შარვალი. გინდა მოვიციო ახა და გამომიწენი რა, აი რაც გინდა, მივიდე, მოვიტანო, გამო. ჯინსები შეიძლება როგორც street style-ზე დღე ჩაიცვა და საღამოს ჩაიცვა ლამაზი კორსეტი, ეს სპეციალურად ავაჭრია. ამ კარგო შარვალზე, დალი? აი ჩვეულ, აი კარგო შარვალზე ჩიქი. ნუ კარგო მთლად არ არის, მაგრამ ნუ მოდი ესეთი შინო არის. მოშინა მინდა გთხოვ შენც რომ გადმოინაცლო და ექსპერიმენტის სახით სამი ლუქი ავაჭოთ. ჯეო ფეშენ ლაბს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ მათი წარმოდგენილი არის ქართველი დიზაინერების კოლექციები 50-მდე ბრენდი არის გაერთიანებული და სწორედ სტუდიაში გვაქვს ახლა ისინი. დალი, რას გირჩევ, როგორ შეგვიძლია აი ამ არაჩვეულებრივ კოლექციიდან თქვა შევარჩიოთ ლუქები? მოცემული ესეთი არჩევანი და ელური ფერები გვაქვს აქ მოცემული და ესეთი შავი ვარიანტი. აი რა უფრო ისეთი გავხარდე. ახერო გინდა და პალტო არის. თეთრი, აი თეთრი მიყვარს ყოველთვის. მართლა ზამთარ ზაფხულს. აი ხა ნახე. ახლა იგივე რაც მე მაცვია შემიძლია თეთრი ჩამოიცვა. აი ნახეთ როგორ ხდება თეთრი ამას ყველაფერს. აბა. და შეგვიძლია აბსოლუტურად ჩავიცვა. თუ მინდა ძალიან კლასიკურში წავიდე შავ თეთრი, აი შავი შარვალი, მოდი ესე გავაკეთოთ. დალი, აი ამაზე რა სიტყვი? თუ ხო, ეს შემიძლია, ხა გეტყვი. ხა ეს როცა კლასიკურად გვინდა საერთოდ დასვა, ხა შავ თეთრი, თეთრი ბლუზა შიგნით და ნუ ისეთი ხარ. დღეც და საღამოსაც ეს ვერავი ვერ შემოგედავება. აი ზუსტად ეს მიყვარს ეს სიტყვა, რომ არ ვერავი ვერ შემოგედავება. ეს ერთი კლასიკური ლუქის მაგალითი. ხო, კლასიკური და აი ესეთი street style შემილი, აი ეს და ზონს ეს სვიტერი. ხო და ხა რა შეიძლება ეს უთ გავახალისოთ. რაღაცა აქსესუარი თუ დეტალი. აი, აქ გვაქვს თიკა წარმოდგენა. აი, ნახე გაახარა, იქო გაახარა. ნახეთ როგორ პასტელური ფერებს ყველანაირი მკვეთრი ფერი. აი, ოქროს თანა. დალი, შეგვიძლია ეს სამკაულები შევხამოთ, რომელიც მაკინემ გამოგვიწავნა. აუცილებლად, აუცილებლად სამკაულების garaშე ქალები რა ვარ? არ უნდა ვიარო. ვართ. მართლა. აი, რა თქმა უნდა, ოქროს ფერი. ჩვენ შემთხვევაში რომელი შეგვიძლია შევხამოთ? ამასთან მე და ხო, შავ იმასთან დავიჭერდი. ხო, დამიჭერდი ხოცად, ხო? აი, ასე დავიჭე. აჰა. დაბომართე. კი, კი, აი, ასე მიჭირავს ყველაფერს. და ესეც მეორე ლუქის ვარიანტი. კი, ბატონო. თან ეს შეიძლება ამ პერიოდში განსაკუთრებულად კარგი იყოს, იმიტომ რომ შემოდგომიდან ზამთარში გადავდივართ, ცოტა შეიძლება. ხო, ეხლა მაგალითად ამის შიგნით აუცილებლად ჩავიცმე მაისურს, იმიტომ რომ შეიძლება დაგწხეს. გაიხადო და ეს როგორც ესა შემოიგდო. გარედან შემოიგდო თვალს. აი ეხლა ეს რომ დასრულდეს, რაღაც ყელსახვევი რა ფერებში მოგეწონებოდა? ხო, ყელსახვევი და აბსაბურავი არა გვაქვს, მაგრამ სათქმელად მაინც წავიდოდი რაღაც ესეთ ტონებში, აი სადღაც ესეთ ტონებში. აი სადაც ბეჟი ნატურალური, ეხლა ამას ეს ფერი არ მოუხდება ხაჩე.
და დალი მესამე ლუკიც მინდა გთხოვო რომ ავაწყოთ. მესამე. ეს შემიძლია შევკიდო? რუხი ფერები გვაქვს ასევე წარმოდგენილი. რამდენად გიყვარს რუხი ფერების გამოყენება? იმიტომ რომ რუხი არის კლასიკური და ძალიან მიყვარს. ეს აი ნახეთ სპორტული. აი ეს არის ძალიან აქტუალური და ტრენდული შარვალი. აჰა. აი თან ამოსაცმელი. ხო, ფეხსაც ხედავდება, ბათინკებსაც უხდება. ამას ჩავიცმებდი თავისივე. აი ესეთ ვა ემაზე. დამიჭირეთ წუწუნცა. და აი თავისივე რუხ. სამი შემთხვევაში მაგრივი სადაც განსხვავდება. აი მაგრა. შემთხვევაში უკვე აქ უნდა კვეთრი. ესე იგი პრინციპი არის ესეთი, როდესაც დაახლოებით იგივე ტონებში ვტრიალებთ, ხო, იგივე ტონებში ვტრიალებთ, აუცილებელია სადღაც მკვეთრი ფერი. აი კვეთრი ფერი. და სერი მიყვარს იმაზე, რა ქვია, სერი და ყვითელი ცისფერი ერთად ძალიან. ნახეთ რა ლამაზია. და აი ამაზე ჩემნაირი ფეხსაცმელიც ძალიან ლამაზია. ხო, აი ნახეთ, ფეხსაცმელიც ცოტა წვეტიალი, თუ გინდა უფრო ელეგანტური იყოს, თუ არა და შეგვიძლია თუ ცუდია მიდია, და ბათინკები ჩაიცვა, თან ეს შარვალს აქვს ძალიან ლამაზი დგომა, ესეთი დაჭიმულია და იმას ავეთხა რაღაც. ხო. სიმაღლეში ვიყავ. ანი მოყვება. ხო. აი შემთხვევაშიც აი ჩანთა რომელი შეგვიძლია რომ შევხამოთ, ეს მოხდება? ხო, რა თქმა უნდა, შავი, აღოთ ყავის. დღე, დღე, ეს საერთოდ ლაკი მიყვარს ესეთი. აჰა. შავი. აქ ამარს ხო არ ხედავ სადმე გარე და? არა. არ ხედავ, იმიტომ რომ ეს არის street style, day time არის და აი გინდა რომ თავისუფლად იყო. კიბატონო. აჰა. ძალი, კიდევ იმდენად უამაზესი კოლექცია. აი ეს ძალიან ტრენდული შარვალია. ხერები ვითავროთ მოვასწროთ. იგივე შეიძლება აი კიდევ მინდა ესეთი პასტელიანად პასტელური ან ამაზე. აი თან მომეცი. ნინოცა ფერების გარეშე არ დავტოვა ჩვენი მაყურებელი. ცისფერი ვთქვით ერთ-ერთი ამ ზამთრის ჰიტი. კიდე ძალიან ხო ცისფერი. ან და ან აი ნახეთ პასტელურ ფერებზე ძალიან აქტუალურია. აი მაგეთაც გაციო სუ ბეჟი და ჩაიცე ყვითელი ყვითელი. აი ძალამაზია ეს ბეჟი და ყვითელი. აი კიდევ რა ვარიაცია შეგვიძლია გამოვიყენოთ? აი ესეც ძალამაზია ამასთან აი ესეთი ბლუზა. ახე აბრეშობის ბლუზა და დალი ფეხსაცმელზე რას გვეტყვი დასკვნის სახით რომ წავიდეთ. ხო, ფეხსაცმელი მე მქონდა ამოღებული, რაც ძალიან ფოტოებს დავუბრუნდეთ. ფოტოებს დააგიხებ. ძალიან გიხარბო. აი ფეხსაცმელი. კოვბოი სტილის ფეხსაცმელი აუცილებლად. და რა თქმა უნდა, ძალიან მოდურია კოვბოი სტილის ფეხსაცმელი, ჩექმა, აი ცოტა მოკლედ შეიძლება და ძალიან მოდურია. ახლა ესეთი ინდისები ხო? ინდისები ისინი რა ქვია, ფეხსაცმელი ჩექმებს, მაგრამ არის ხოლმე როგორც კოლგოტკა ისე იცმება, ნუ ძალიან სექსუალურია, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მოგწონს წლევანდელი ზამთარი. მომწონს, თავარია აუცილებელი კიდე ერთი, კიდე რომ ძალიან ტრანდული იყო. მოყვანილი კაბა, აი ძალიან მოყვანილი კაბა. ძალიან დიდი მადლობა დალის, ნინუცას, ახლა. რა ჩქარა გარბის ხომ? რა გარბის? რომ კურიერი არ გვაძლევს არაფრის საშუალებას თუ არ დაიწყო მოყვება. ხვალავთ და ნახოთ.